ეხლა ვისაუბროთ ბენზინგასამართი სადგურის შესახებ. ამოცანა არის ასეთი. არის ორი დასახლება. პირობითად მათ უწოდოთ A და B. A და B. Am დასახლებებისგან მოშორებით სადღაც გადის ტრასა. Და ჩვენი მიზანია ამ ტრასაზე ავაშენოთ, უბრალოდ ტრასასთან ახლოს ავაშენოთ ბენზინგასამართი სადგური. თქვათ რომელიღაც ცეცერტილში. Ისე რომ მანძილების ჯამი ადან ცემდე პირდაპირ მანძილები იგულისხმება ანუ წფის მონაკვეთები მათი ჯამი იყოს უმცირესი ეს არის სუბტა გეომეტრიული ამოცანა ანუ ამოცანა შეიძლება ჩამოყალიბდეს ასეთნაირად მოცემულია ორი წერტილი A წერტილი და B წერტილი და წრფე L წრფე რომელიც ამ ორ წერტილზე არ გადის და ამ წრფეზე უნდა მოუძებნოთ ისეთი C წერტილი რომ მანძილების ჯამი A წერტილიდან C წერტილამდე და C წერტილიდან B წერტილამდე იყოს უმცირესი ეს გეომეტრიული ამოცანა იხსნება დამხმარე ობიექტის აგებით. Კერძოდ, ამ შემთხვევაში იგება B წერტილის სიმეტრიული წერტილის აგებით. Შეიძლება ავაგოთ A წერტილის სიმეტრიული პრინციპული განსხვავება არ არის, მაგრამ ვთქვათ, ამ შემთხვევაში ავიღოთ B წერტილი და ვიპოვოთ მისი სიმეტრიული წერტილი L წრფის მიმართ. Ai văzut B წერტილი, simetriuri წერტილი, არის B1 წერტილი. Adulii მისახვედრია, რომ A-დან C-მდე და C-დან B-მდე მანძილების ჯამი ტოლია A-დან C-მდე და C-დან B1 წერტილამდე მანძილების ჯამის. Ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი ტოლობა. A, C-ს მიმატებული C, B, ტოლია. A, C-ს მიმატებული C, B1. Რატო? Იმიტომ რომ B წერტილი და B1 წერტილი არიან სიმეტრიული წერტილები, ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ C B ტოლია C B1-ის. ხოლო აი ამ ტოლობაში ნათლად ჩანს, რომ AC ორივე მხარეს არის ერთი და იგივე, ხოლო C B ტოლია C B1-ის. ხოლო AC არის ერთი და იგივე ტოლობის ორივე მხარეს. Ამიტომ ეს ამოცანა, რომელიც თავიდან იყო დასმული, ესე იგი ამოცანა მდგომარეობდა იმაში, რომ გვეპოვნა ისეთი C წერტილი, რომ მანძილების ჯამი A-დან C-მდე და C-დან B-მდე ყოფილიყო უმცირესი, დაიყვანება ესეთ ამოცანაზე, რომ ვიპოვოთ ისეთი C წერტილი, რომ A-დან C-მდე მანძილი და C-დან B1 წერტილამდე მანძილი, მათი ჯამი არის უმცირესი, იყოს უმცირესი. Ამ ამოცანის ამოხსნა არის უფრო მარტივი. Რატო? იმიტომ რომ ყველას გვახსოვს სამკუთხედის თვისება. Კერძოდ, ამ შემთხვევაში სამკუთხედის თვისება მდგომარეობს ამაში, რომ A-დან C-მდე და C-დან B1-მდე მანძილების ჯამი ყოველთვის მეტია ვიდრე პირდაპირ მანძილი A-დან B1-მდე. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ასეთი ტოლობა. Ro AC-ს მიმატებული CB1 ყოველთვის მეტია ვიდრე AB1.
ყველა იმ წერტილისთვის, რომელიც განსხვავდება AB1-ის და L3-ის გადაკვეთისგან. ესე იგი, თუ წერტილი არ ემთხვევა აი ამ გადაკვეთის წერტილს, მაშინ AC-ს მიმატებული CB1 ყოველთვის მეტია AB1-ზე. აი ამ გადაკვეთის წერტილს დავარქვა D-წერტილი. ესე იგი, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი ტოლობა. AC-ს მიმატებული CB1 ყოველთვის მეტია AD-ს მიმატებული DB1. თუ C-წერტილი არ ემთხვევა D-წერტილს. აქედან შეგვიძლია გამოვიტანოთ ასეთი დასკვნა, რომ მანძილების ჯამი A დასახლებიდან ტრასაზე რომელიღაც წერტილამდე და შემდეგ ტრასიდან B წერტილამდე უმცირესია მაშინ, როდესაც ეს D წერტილი ტრასაზე, აი ეს წერტილი არის A წერტილის და B1 წერტილის პირდაპირი შემაერთებელი მონაკვეთისა და L-წრფის გადაკვეთის წერტილი. ესე იგი, სასურველია თუ ბენზინგასამართ სადგურს ავაშენებთ აი ამ წერტილში. ჩვენ შეგვიძლია ამაში დავწმუნდეთ პირდაპირი გაზომვითაც. აი მაგალითად ამ შემთხვევაში ავიღოთ პირდაპირ სახაზავი და უშუალოდ გავზომოთ მანძილები და ვნახოთ, რომ ეს მართლაც ასეა. ჯერ გავზომოთ მანძილი A-დან C-მდე. ესე იგი, აქ ხედავთ, რომ მანძილი A-დან C-მდე არის დაახლოებით 5.7. ეს არის დაახლოებით 5.7. ამას უნდა მივუმატოთ მანძილი C-დან B-მდე. C-დან B-მდე მანძილი არის დაახლოებით 10.4. ესე იგი, 5.7-ს მიმატებული 10.4, ეს არის 16.1. 16.1. და ეხლა გავზომოთ მანძილები A-დან D-მდე და შემდეგ D-დან B-მდე და ისინი შევკრიბოთ. ესე იგი, A-დან D-მდე მანძილი ეს არის დაახლოებით 10.4. ესე იგი 10.4 პლუს და მანძილი D-დან B-მდე. ну ეს არის დაახლოებით 4. მიმატებული 4. ეს არის 14.4. და მართლაც ხედავთ, რომ მანძილების ჯამი A-დან C-მდე და შემდეგ C-დან B-მდე ეს გამოვიდა 16.1, ხოლო მანძილების ჯამი A-დან D-მდე და D-დან B-მდე გამოვიდა 14.4. ესე იგი, აი ამ მაგალითზე ჩვენ დავწმუნდით, რომ თუ ჩვენ წავალთ ჯერ A დასახლებიდან ბენზინგასამართ სადგურამდე, რომელიც D წერტილში მდებარეობს და შემდეგ აქედან წავალთ B წერტილში, ეს მანძილი, თლიანი მანძილი იქნება უფრო ნაკლები, ვიდრე თუ A-დან წავალთ ნებისმიერ სხვა წერტილში ტრასაზე.
უпростоა ტრასასთან ახლოს, ტრასის პირას მდებარე ნებისმიერ სხვა წერტილში და შემდეგ ამ წერტილიდან წავართ ბ წერტილამდე. ესე იგი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ სასურველია თუ ბენზინ გასამართ სადგურს ავაშენებთ აი ამ დ წერტილში, რომელიც არის დ წერტილი, რომელიც არის ა წერტილის და ბ წერტილის სიმეტრიული წერტილის შემაერთებელი მონაკვეთის, აი ამ მონაკვეთის და ელ წრფის გადაკვეთის წერტილი.